Ajaris Sumaglesi Sabchos Umrables of his Erebisha Hodra Irakli Hariba Shultan Dastrulebulia. Sakatolos Premier Minister Tanchesa Hodred Coalitsi Sukulebu Hola Deputati Gaim Zavra. Audience is that Abam de Deputate Biats had a Benrum Shehodred Raditul Hasiat Satarebsa, Master Regionis Actualuri Politicurisak it have Gani Hileba. Alexandre Chitishuli Damur Mandumba Ziambo Benrum Shida Party Utemes Gani Hilaven, Matshoris Moahuabu Tweet Martolobis Archem Nepsada Meris Gada and Ebisak it have the Tikneba Saubari. Transmir Mopo Buli Informati, Delegatia. Irakli Kharibashvilitan ადგილობრივი ხელისუფლების შეცვლის საკითხის განიხილვა, თუმცა უმაღლესი საბჭოს დეპუტატები ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფენ. Როგორ დასრულდა შეხვედრა, ამ დროისათვის უცნობია. Დეპუტატები ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. ეს არის მორიგი ტრადიციული გეგმიური შეხვედრა. თავი თემა მიმდინარე პოლიტიკური საკითხები, აჭარის საკითხები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მოახლოებული თვითმმართველობის არჩევნები. ქალაქის მერის საკითხიც იქნება ალბათ განხილული, თუმცა ეხლა რომ ვიტყვით, რომ დღის წესრიგი წინას არ მოძებნებული, ასე არ არის. ცხოვრების საკითხი არ განხილება. ცხოვრების საკითხი ჩვენ არ ვიხილავთ. შიგა პარტიული შიგა კოალიციური საკითხები, რომელიც რაც არ არის ისე რომ რაც ამ წელს ოფიციალური საკითხი არ არის. წინ არჩევნები მოდის და ასე რაღაცეები რა. Ამერიკაში არჩევნებზე, ხო? არა, არა, ძალიან. აგილობი არჩევნებზე კი არა ლაპარაკი. თავლობის თავმჯდომარის საკითხი ხო არ იქნება, ვთქვათ, თანამდებობაზე ყოფნა არ ყოფნის საკითხი? არა, ეგ არის შეშერა, არ განეხილება საკითხი.